ის არ გინდა. წავიდა გადაღება. ალიო, გამარჯობა. აი ეს ორთეთრიანი როდის თამდება, აი ეს მაინტერესებდა, კაი ბატონო და ძალიან ხო გამირკვიეთ, ა? 31 მაისი არის საერთოდ ჩართვის ბოლო დღე თვითონ ორთეთრიან აქციაში. ხო, გასაგებია, ეგ გავიგე. ეხლა საყვარელი ნომერი მინდა, კაი ბატონო, შევიყვანო და როგორ შევიყვანო ის კოდი მითხარი ძალიან. როგორ აირჩიოთ საყვარელი ნომერი, ასარჩევ კოდს, ეხლა SMS-ით გამოგიქცემთ. SMS-ი ეკრანია დამდროული, კაი ბატონო და ვერ ხედავ. ჩაიწერეთ. ხო, ნუ მეჩხუბები ჩავიწერ, კაი ბატონო, ჩავიწერ. ვინ გეჩხუბებათ ბატონო, ვინ? რა ვიცი, ეგრე მეუბნები ჩაიწერეთო და. არა ბატონო, როგორ გეკაცებათ, პასტა და ფურცელი მოიმართეთ და ჩაიწერეთ. კი ბატონო, პასტა ეხლავე და უცებ ჩავიწერ. ხო, ე მითხარით აბა? უნდა თქვენ უნდა აკეთოთ დიეზი 90 31. დიეზი რომელია, კაი ბატონო, დღეს ჩემმა შვილმა მაჩუქა და არ ვიცი ამ ტელეფონის არაფერი საყვარელი ნომერი აქვო, რაღაცა აქვო და აქ თბილისში ქარჩი სწავლობს და დიეზი, აი როგორ აგიხსნათ დიეზი ეხლა როგორ? აი ცხრიანის ქვევით რო არის რაღაც რეშოტკა ის ხო არა, კაი ბატონო? აი რეშოტკა არის დიეზი. დიდი მადლობა, კაი ბატონო ეხლა რა მაინტერესებს მე? ეს საყვარელი არ გნებავთ კოდის ჩაწერა? კი ბატონო, მე მათ ჩავიწერ, მაგრამ ეხლა რის გარკვევა მინდა, კაი ბატონო? ეს საყვარელი ნომერი რამდენ ნომერზე შემიძლია რომ დავრეკო? სამი საყვარელი ნომერი შეგიძლიათ აირჩიოთ. კი, მაგრამ მე ერთი მყავს მარტო საყვარელი, მეტი არა მყავს, კაი ბატონო და სამს როგორ დაურეკო? ბატონო, მაშინ აირჩიეთ ერთი საყვარელი ნომერი, დაურეკეთ მას და ესაუბრეთ. ახლა საყვარელი ნომერი ის იმიტომ ხო არის რომ მარტო საყვარელს რო დაურეკო ეხლა ხო ტეხავს მერე ეს. სამომხუნო ტეკავთ აქ თუ გასართობად თუ პრობლემით მოსაყოლებლად. არა კაი ბატონო, როგორ გეკადრება ძალიან ხო. მე თქვენი პირადი ცხოვრება ბატონო ნამდვილად არ მაინტერესებს. საყვარელი ნომრის არჩევა ხდება შემდეგი წესით, როგორც მე მოგახსენეთ. გასაგებია, მაგრამ მერე რომელზე უნდა შევიყვანო ის მე? დიეზი 903-ზე უნდა დასვათ ბალიბარათი, რომ დაურეკოთ მერე ხო, მე ნომერს და ესაუბრეთ. მერე რამდენი დამერიცხება იქ ანგარიშზე? სამლარიან ბალიბარათს რო დასვამთ 03-ზე 60 წუთი დაგერიცხებათ. 60 წუთი, ხო, გასაგებია, ეხლა ანუ ერთი საათი. ეხლა მითხარით ეხლა და ჩავიწერ კოდს, ჩავიწერ. ჩაიწერეთ კი ბატონო. ხო, მითხარით აბა. რეშოტკა. ხო, კი ბატონო, მერე? 90. მერე? 31. 31, მერე კაი ბატონო? რეშოტკა. დიახ, მერე? და შემდეგ საყვარელი ნომერი რგების გარეშე. აი მაგალითად 9 8 ნომერი და ოკეი. ესე იგი 8 9 8 აღარ უნდა, 8 9 და დაიშე ნომერი, ხო? არ უნდა 9 8 ნომერი და ოკეი. გასაგებია. მერე როგორ შემიძლია ეხლა რომ შევცვალო ის ხომ მინდა მერე რომ შევცვალო რაღაც მომენტებში. საყვარელ ნომერს როცა აირჩევთ, დიახ. იქიდან 10 დღე რო გავასრულოთ, მერე შეძლებთ მხოლოდ საყვარელი ნომრის შეცვლას. ესე იგი სანამ 10 დღე არ გავა არ შემიძლია რომ შევიყვანო? 10 დღე სანამ არ გავა, სამწუხაროდ საყვარელ ნომერს ვერ შევცვლით. გასაგებია, ეხლა სამწუხარო რატომ არის ის რომ ვერ შევიყვან იმიტომ ხო? ბატონო, საყვარელ ნომერს ვერ შეცვლით, სანამ 10 დღე არ გავა იმ საყვარელი ნომრის არჩევიდან. გასაგებია, კაი ბატონო, გასაგებია და ეხლა თუ ვერ შევიყვანე კიდე ხო შემიძლია რომ შეგაწუხოთ და რომ დაგირაკოთ, კაი ბატონო? რა თქმა უნდა, თუ ვერ გააქტიურებთ საყვარელ ნომერს, აუცილებლად დაგვიკავშირებთ. ეხლა ეს ვაფშე წერს, ეხლა ეს დავალიანებაში არ გადამიყვანოთ ძალიან ხო? რატო უნდა გადახვიდეს დავალიანებაში? წერს ვაფშე ეს ეხლა წერს. მე თქვენ რო გირეკავ. ბატონო. ხო, გასაგებია, კაი ბატონო, დიდი მადლობა. არაფრის ნახვამდის. ნახვამდის, კავშირამდე.